გამარჯობა, მე ნინო ლომიძე ვარ, მათემატიკის მასწავლებელი და ფინედუსთან ერთად ფინანსური განათლების გაკვეთილებს წარმოგიდგენთ. ამ ვიდეოში საფინანსო ორგანიზაციებზე გესაუბრებით, ანუ ბანკებსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე, ასევე ეროვნულ ბანკზე. ბანკებთან ურთიერთობა ყოველდღიურ ცხოვრებაში ხშირად გვიწევს. მაგალითად, საბანკო ბარათით ვყიდულობთ პროდუქტებს მაღაზიაში ან ონლაინ პლატფორმებზე. ვიხდით სწავლის საფასურს, კომუნალურ გადასახადებს, თანხას ვურიცხავთ მეგობარს, შეიძლება ლარი გადავცვალოთ სხვა ვალუტაში, დანაზოგი შევინახოთ ბანკში, ან პირიქით ვისესხოთ ფული ბანკისგან. ყველაფერ ამისთვის სწორედ საფინანსო ორგანიზაციების მომსახურებებს ვიყენებთ. ჩვენ მსგავსად, საფინანსო ორგანიზაციების მომსახურებით სარგებლობენ კომპანიებიც. მათაც სჭირდება თანხის შენახვა, სისხლის აღება, მომხმარებლებისგან საქონლისა და მომსახურების შესყიდვა, მომწოდებლებთან თანხის გადარიცხვა, იჯარის გადახდა და ასე შემდეგ. მოკლედ რომ ვთქვათ, როგორც სხვადასხვა პროდუქტსა და მომსახურებას ყიდულობთ სხვადასხვა ბიზნესისგან, მაგალითად კომპიუტერს ტექნიკის მაღაზიისგან, ასევე ყიდულობთ ფინანსურ პროდუქტსა და მომსახურებას საფინანსო ორგანიზაციებისგან. საფინანსო ორგანიზაციები გვაწვდიან მომსახურებას ჩვენ, ფიზიკურ პირებს და კომპანიებს, ანუ იურიდიულ პირებსაც, და ამ მომსახურებისათვის იღებენ მოგებას. საფინანსო ორგანიზაციებს უწოდებთ ბანკებს, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და სესხის გამცემ სუბიექტებს. მოდი განვიხილოთ, რა ფუნქციას ასრულებს და რა მომსახურებას გვთავაზობს თითოეული მათგანი. როდესაც ბანკებზე ვსაუბრობთ, ხშირად სწორედ კომერციული ბანკი იგულისხმება, ანუ საფინანსო ორგანიზაცია, რომელიც დამზოგველებსა და მსესხებლებს ერთმანეთთან აკავშირებს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ბანკის მთავარი ფუნქციაა მოსახლეობის ერთი ნაწილისგან დაზოგილი თანხების მიღება დეპოზიტების სახით და ამ თანხების მეორე ნაწილზე სესხად გაცემა. მაშასადამე, თუ თანხის დაზოგვა გსურს, შეგვიძლია ეს თანხა ბანკში დეპოზიტზე განვათავსოთ. სანაცვლოდ კი ბანკი საპროცენტო სარგებელს გადაგვიხდის. მეორე მხრივ კი, თუ რაიმე მიზნით, მაგალითად სწავლის გადასახადისთვის ან ბინის შესაძენად თანხა გჭირდება, ასევე შეგვიძლია ბანკს მივმართოთ სესხის ასაღებად. სანაცვლოდ კი ახლა უკვე ჩვენ გადავუხდით ბანკ საპროცენტო სარგებელს. ბანკი თავისი მოგების დიდ ნაწილს ზუსტად ამ მიღებულ და გაცემულ სარგებელს შორის სხვაობიდან იღებს. ახლა უკვე შეგვიძლია საპროცენტო სარგებელიც მარტივად განმარტოთ, ანუ თანხა, რომელსაც თანხის მიმღები გადაუხდის თანხის გამცემს. ბანკს სხვა მომსახურებაც აქვს, მაგალითად ანგარიშებს შორის თანხის გადარიცხვა, ნაღდი ფულის მიღება და გაცემა, ფულადი გზავნილების განხორციელება, ინტერნეტით განხორციელებული გადახდების დამუშავება, ფულის სხვა ვალუტაში, მაგალითად ლარიდან დოლარში გადაცვლა, ანუ კონვერტაცია, კომუნალური და სხვა გადასახადების გადახდა, საკრედიტო და სადებეტო ბარათების გაცემა და სხვა. ფინანსური მომსახურება შესაძლებელია მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისგან და სესხის გამცემი სუბიექტებისგანაც მივიღოთ. თუმცა, ბანკებთან შედარებით მათი საქმიანობა უფრო შეზღუდულია. მაგალითად, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და სესხის გამცემ სუბიექტებს მომხმარებლებისგან დეპოზიტების მიღების უფლება არ აქვთ. ასევე, ისინი ბანკებთან შედარებით მცირე ზომის სესხებს გასცემენ. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ასევე გვთავაზობს ისეთ მომსახურებებს, როგორებიცაა საკრედიტო ბარათების გაცემა, ფულადი გზავნილების განხორციელება, ვალუტის გადაცვლა და სხვა. სესხის გამცემ სუბიექტს კი მხოლოდ ფიზიკურ პირებზე სესხის გაცემა შეუძლია. დამატებითი ნებართვის საფუძველზე კი ასევე შეუძლია განახორციელოს ვალუტის გადაცვლა და საგადახდო მომსახურება. ყველას არ აქვს უფლება დააარსოს ბანკი ან სხვა საფინანსო ორგანიზაცია. ამისთვის ორგანიზაცია გარკვეულ პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს და სპეციალური ზედამხედველობის ქვეშ იყოს.
ეს იმიტომ, რომ მისი საქმიანობა იყოს გამართული, უსაფრთხო და მომხმარებლების ინტერესები მაქსიმალურად იყოს დაცული. Სწორედ კომერციული ბანკებისა და სხვა საფინანსო ორგანიზაციების, ანუ საფინანსო სექტორის ზედამხედველი არის საქართველოს ეროვნული ბანკი. Როგორც ხვდებით, ეროვნული ბანკი ჩვეულებრივი ბანკი არ არის. Ის ქვეყნის ცენტრალური ბანკია და განსხვავდება კომერციული ბანკებისგან, რომლებზეც დასაწყისში ვისაუბრეთ. ეროვნულ ბანკში არ შეგვიძლია გავხსნათ ანგარიში. Დავიხმაროთ თანხის გადარიცხვებისათვის. Განვათავსოთ დეპოზიტი ან ავიღოთ სესხი. Და მაშინ რა ფუნქციებს ასრულებს ეროვნული ბანკი? Მისი მთავარი ამოცანა ქვეყანაში ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფაა. Ეროვნული ბანკი ქვეყანაში ფასების საერთო დონის ზრდის, ანუ ინფლაციის ზომიერებას უზრუნველყოფს. Ამის მისაღწევად ეროვნული ბანკი მონეტარულ პოლიტიკას წარმართავს. Ამ გზით ინფლაცია წინასწარ განსაზღვრულ მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს ნარჩუნდება. Ეს ფასები ყველაზე ხშირად მოხმარებადი პროდუქტებისა და მომსახურების ღირებულებას მოიცავს. Მათ შორის იმ პროდუქტების ფასებსაც, რომლებსაც ბაზარში ან სუპერმარკეტში ყიდულობთ. Უკვე ვთქვით, რომ ეროვნული ბანკი ზედამხედველობს საფინანსო სექტორს, რათა მან გამართულად და უსაფრთხოდ იმუშაოს. Ამ ფუნქციის შესასრულებლად ეროვნული ბანკი საფინანსო სექტორს გარკვეულ საკანონმდებლო მოთხოვნებს უწესებს და აკონტროლებს კიდეც ამ მოთხოვნების შესრულებას. Დაარღვევის შემთხვევაში კი შეუძლია სხვადასხვა სანქციის გამოყენება, დამრღვევი ორგანიზაციების გაფრთხილება, დაჯარიმება, ლიცენზიის გაუქმება ან სხვა. ეროვნული ბანკი ერთადერთი ორგანიზაციაა საქართველოში, რომელიც უშვებს ქართულ ლარის ბანკნოტებს, ანუ ქაღალდის ფულს და მონეტებს. Მას ასევე აქვს უფლება გამოუშვა საკოლექციო მონეტები და ბანკნოტები. ეროვნული ბანკი იცავს ჩვენს, როგორც საფინანსო სექტორის მომხმარებელთა უფლებებს. ამ მიზნითაც ის საფინანსო ორგანიზაციებს გარკვეულ წესებს უდგენს. Ამასთან ერთად ეროვნული ბანკი მუშაობს მოსახლეობის ფინანსური განათლების ამაღლებაზეც. Სწორედ ფინანსური განათლება გვეხმარება ადამიანებს, გავხდეთ ინფორმირებული და პასუხისმგებლიანი მომხმარებლები, რომლებმაც ვიცით, თუ როგორ დავიცვათ საკუთარი უფლებები და მივიღოთ გონივრული ფინანსური გადაწყვეტილებები. ეროვნული ბანკი ასევე არეგულირებს ფასიანი ქაღალდების ბაზარს და იცავს ინვესტორთა ინტერესებს. Ხელს უწყობს საგადახდო სისტემების უსაფრთხო და ეფექტიან ფუნქციონირებას. ეროვნული ბანკის ფუნქციები საქართველოს კონსტიტუციითა და ორგანული კანონით განისაზღვრება. იცოდით, რომ პირველი ცენტრალური ბანკი საქართველოში პირველი დამოუკიდებელი რესპუბლიკის დროს 1919 წელს შეიქმნა. Ის საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციამდე ფუნქციონირებდა, ხოლო დღევანდელი სახით, როგორც დამოუკიდებელი საქართველოს ცენტრალური ბანკი, 1991 წლიდან მოქმედებს. Ახლა თქვენ უკვე იცით, რატომ არსებობს საფინანსო ორგანიზაციები, რატომ ურთიერთობთ მათთან და რა როლი აქვს საქართველოს ეროვნულ ბანკს. Მადლობა, რომ მომისმინეთ და არ დაგავიწყდეთ ფინანსური განათლების სხვა გაკვეთილების ნახვაც.